აი მამუკა მეკითხება სულ შენზე რომ როგორ არისო დიზელიო და აი ესია აი დიზელი მაგარ ფორმაშია ნუ ტანკივით არ 40 კილოა ძლივს წევ და სუკუნცე მყავს ნახე გასუფებული კი არ მყავს დაჯექი ხა დაჯე ნუ ღრუტყნე ეს არის ჩემი სიყვარული ჩემი ხო ყველაზე საყვარელი ძაღლი აი ის გიждდება უკან შურიანი ჭკვიანი აი ტირისა მე რატო არა ჩუმა აიციან ამათმა რომ შენ ხარ ჩემი დიზელი არა მოდი აბა შემოიხელე კამერაში ჩემი გომბიო ჩემი რა დაჭე დაჭე აი შენ დანახვაზე კატა გამეკცანა შენ დანახვაზე რუტუნო იხრუტუნე ხო მიდი შენ ხო იცი კატასავით რუტუნე და ფული ბოკი მე ლამაზი აი მამუკა ნახე ერთი ჭაღარა არა გვაქვს ჯერ 8 წლისა ვარ და ისე ყავ დაკუნთული ჩემი კამეჩია ესე ჩემი რუტუნო აი კბილებით ნახე როგორი კბილები გვაქვს დიზი ვაჩვენოთ კბილები რა აი ზუბი ხა აქეთ კბილები ვაჩვენოთ აბა გამიღე პირი ჩაიდე პირი ფიში ხელ ჩაიდე შენ ხო კაი გოგო აი ესეთი გოგო მყავს ერთ კბილს არ მაკადრებს ერთი არ შეეშლება პირს არ მომკიდებს ესეთი გოგო მყავს ყველაზე ძალიან მიყვარს ეს ამო დავახვიეთ რა ის ვინ არის შენახა რომ არ გაჭედო ხა მონიტორი არ დამილეწე გოგო ჩემი კუნაპეტი მორდა ეს ჭაღარა არ გეგონათ მამუკა ეს ლეკობიდან აქ თეთრი ადგილი მიდი აბა მომეფერი მაკოცი მიდი მაკოცი მიდი ჩემი ღრუტუნა აი ესე ნატურალურზე გაზრდილი ძაღლია ესეთია